შეწყვიტე გასახდომი ჩაების სმა, თუ გსურს რეალურად დაიკლო წონაში. აი რა უნდა გააკეთო ამის ნაცვლად, რომ შენი შედეგი იყოს გრძელვადიანი. მოდი სიმართლე ვთქვათ. ეს დეტოქს ჩაები, ან სასწაულმოქმედი ჩაი, რომელიც კვირაში 10 კილოს გაკლებინებს, ცხიმს კი არ წვავს, არამედ წყალი გამოყავს შენი ორგანიზმიდან. შედეგს ხედავ სასწორზე, მაგრამ ერთი ნორმალური ჭამა და ისევ იქ ხარ, საიდანაც დაიწყე. ასეთი ჩაი ვერ შეცვლის შენს მეტაბოლიზმს, ვერ დააბალანსებს ჰორმონებს და ვერ მოგცემს ენერგიას. შენ უბრალოდ დროებით კარგავს სითხეს და გგონია, რომ წონაში იკლებ. მაგრამ ეს არაა ცხიმის კლება, ეს ილუზიაა. და როცა შენ ამ ილუზიებში ხარ, ისე უბრუნდები იმავე წონას, ან იმატებ იმაზე მეტს, ვიდრე მანამდე იყავი. თუ გინდა მიიღო ნამდვილი შედეგი, პირველ რიგში დაალაგე შენი კვება. ისწავლე როგორ ჭამო ისე, რომ არ იშიმშილო და ეცადე სიარული გახდეს შენი ცხოვრების ნაწილი. თუ გინდა დაიკლო წონაში, სწრაფად კი არა, ხარისხიანად, მომწერე პირადში და აგიხსნი როგორ შექმნა სისტემა, რომლითაც დაიკლებ წონაში და შედეგსაც შეინარჩუნებ. შენი სხეული ამას იმსახურებს. უბრალოდ ამჯერად სწორი ნაბიჯი უნდა გადადგა.